იქ რიონზე სანაოსთან ბონდის ხიდი ქანაობდა. გავდიოდი გაღმა მხარეს და ჯადოსნურ ლერწამს ვთლიდი. თურმე ბეწვის ხიდი იყო, მე მეგონა ბონდის ხიდი. ვიღაც ქალი ბჟოლას ხებდა და გასუმაგრებდა ჭიგოს, მე მეგონა გლეხის ქალი, თურმე ღვთის მშობელი იყო. ვიღაც შუბლზე ხარს კოცნიდა და თესვარად ხნულს მისდევდა, თურმე ქრისტე ღმერთი იყო, მე მეგონა გუთმის დედა. იქ ერთ ბიჭთან ვჭიდაობდი, ხათრს არ მიტეხავდა ისიც, თურმე ამირანი იყო, ძმა ბადრის და უსუფისი. ერთი გოგოც მომიწონა ირმის ჯოგს წველი და მთაში, თუ ქალ ღმერთი დალი იყო, ბრიყვმა რა ვიცოდი მაშინ. ძიძად მყავდა კოლხის ქალი, ამორძალი ენამწარე, ნიშა ხარის სიყვარულიც იმ ხარეში შემასწავლეს. დედა ჩიტი ბარტყებისთვის ღმერთს უმთებდა თაფლის სანთლებს, ჩიტის ლოცვას ყურს ვუგდებდი და იმ მადლით გავიზარდე. გზაზე ბერი გადამიდგა, შემომცინა გიხაროდე, წადი შვილო და რაც ნახე ქართული სხმითი გალობე. ჩიტო ჩიტო ოქროს ჩიტო, ბავშვობისკენ ფრინდი ფრინდი, ბონდის ხიდი მაპოვნი, ზღაპრის ხიდი.